5 ჰექტრამდე მიწის ნაკვეთის მფლობელს თუ ისინი 2 წლის განმავლობაში მიწას არ დაამუშავებენ, შესაძლოა გადასახადის გადახდა მოუხდეთ. ეს ინიციატივა პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარეს გიგლა აგულაშვილს ეკუთვნის. ამჟამად მოქმედი კანონმდებლობით მიწაზე ქონების გადასახადის გადახდისგან გათავისუფლებულია ფიზიკური პირი, რომელსაც საკუთრებაში აქვს 5 ჰექტრამდე ფართობის სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა, იმის მიუხედავად ამუშავებს თუ არა ის მიწას. 5 ჰექტარზე ზევით კი გადასახად სხვადასხვა რეგიონებში განსხვავებულად განაკვეთების მიხედვით მუნიციპალიტეტის საკრებულო განსაზღვრავს. როგორ აფასებს მოსახლეობა ახალი ინიციატივას? არ უნდა იყოს გადასახადი მიწის ნაკვეთისა. რა სალაპარაკობენ? არც მიწის ნაკვეთის განსახადი უნდა იყოს, არც აი ნალოგი საერთოდ. ხალხს უჭირს სოფლად მშვიდები არიან. პურის ფული არა აქვთ. ნეტა ჩემს ავით უწოდეთ უყველა. მე არა მიშავრა კიდე და აბა სხვებზე გადი. სამათხოვროთ აქვს ხალხს საქმე გამხდარი. რა სიტყვეს ისულელეს? როგორ შეიძლება ვერ ამუშავებს და დააწერენ ნალოგი? იმას ვერ იხდის რაც აქ ნაკვეთი, ვინც ამუშავებს ის არ ამუშავებს და ვერ დაამუშავოს და კიდე გადაახდენ ნალოგი, საიდან გად? კაშესე მიწება არ ხოციავდა რამოდენიმე უგრესენდეტო პროექტი, მათ შორის საგაზაფხულო სამუშაოების ხელშეწყობის ძირე მიწიან ფერმერთა ხელშეწყობის პროექტი, ასევე შეღავათიანი აგროსესხების პროექტი და ასე შემდეგ. კიდე სუბსიდირება თვითონ რთოლთან დაკავშირებით და ძალიან ბევრი მოსამომავლო გეგმებიც არსებობს. ანუ აი ამ ყველაფერი ფინანსური თუ მატერიალური თუ ფიზიკური რესურსის გამოყენების მას ვერ შეძლებს გამრჯე გლეხი. ალბათ არ არის გამორიცხული, რომ სახელმწიფო მიიღოს მოკლედ ის გადაწყვეტილება, რაზეც იყო საპარლამენტო კომიტეტთან საუბარი.